ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძვირფას ტელემაყურებლებო, კიდევ ერთხელ დიმოშტობის ყველას, ვინც ახლა გაიღვიძა და შემოგვიერთდა და მე წარმოგიდგენ ჩვენი გაცემის პირველ სტუმარს, ეს გახლავთ თბილისის დიდი დიდგმის მინდა 100000 მოწამის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური ირაკლი დუმბაძე. დღეს ჩვენ დავისაუბროთ, მე ვფიქრობ, მეტად საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე, როგორიცაა განგება და ბედისწერა. მოგესალმებით, მამა ირაკლი, დაგულცეთ. ქრისტიახს. ჭეშმარიტად აღდგა. მოკლედ, მამა ირაკლი, პირველ კითხოს ასე დავსვათ, ქათაი, როგორია ეკლესიის სწავლება და წმინდა მამების სწავლება ამასთან დაკავშირებით, ანუ ბედისწერასთან დაკავშირებით? ბოდი, დავიწყოთ იქიდან, რომ იმ გავრცელებულ ბევრ არასწორ სწავლებას შორის, რაც შეიძლება ეკლესიასთან დაახლოებულ თუ ეკლესიასთან დაუახლოებულ ადამიანს აწუხებდეს, ეს არის მოძღრება, სწავლება ბედისწერის შესახებ. და მეორე ესეთი გავნათქვამი არსებობს ხალხში, რომ რაც გვიწერი, იმას ვერ ვწდებით და ყველაფერი წინასწარ განსაზღვრული არის ადამიანისათვის და ესე მეწერა და ესე უნდა მოვსლო და ყველა ეს არასწორი აზრი მრავალი არის მოკლედ ადამიანებს შორის. დავიწყოთ იქიდან, რომ ეკლესიას აქვს კაცრად და მკაფიოდ გამოხატული უარყოფითი დამოკიდებულება ამგვარ სწავლებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თუ ადამიანი აღიარებს ბედისწერას და ადამიანი არის დამორჩილებული ამას, რომ ყველაფერი წინასწარ განსაზღვრული არის, მაშინ ყველაზე ძვირფასი ღირსება ადამიანისა რაც არის და რითაც ადამიანი ღვთისაგან დაჯილდოვდა შესაქმის დროს, ეს თავისუფალინება ყოველად გამოუსადეგარი ყოფილა. იოანე ოქროპირი წმინდა მამა, რომელიც საუბრობს აი ბედისწერის შესახებ, ესე ჩამოაყალიბებს თავის ეს სწავლებას და არასწორ შეფასებას ამგვარ ადამიანებისა, რომ თუ ბედისწერა არსებობს, მაშინ რაღაც საჭირო არის, თქვა, ჩემი შრომა, ჩემი გარჯა. თუ კი ყველაფერი წინასწარ განსაზღვრულია, მოდი მაშინ ადამიანება გაყიდონ, ყველაფერი დაყარონ, ეს ოქრო იქნება, ვერცხლი იქნება, მონები თუ ყველაფერი და ისე იცხოვრონ, ბედი მაინც ყველაფერს თავისას შეამთხვევს. მაგრამ თუ კი ვერც ერთი ასეთი ადამიანი, თქო, ვინც ამას ბედისწერას აღიარებს, ამას ვერ გააკეთებს, მაშინ მით უმეტეს უაზრობა არის, რომ ეს სწავლება ადამიანმა საკუთარ თავზე გაავრცელოს. ესეთი ადამიანები, ვინც ბედისწერას აღიარებენ, მოკლედ ყველაზე ძვირფას ადამიანის ღირს ადამიანში თავისუფალნებას უარყოფენ, იმიტომ რომ თუ კი მაგალითად წინასწარ განსაზღვრული არის, რომ თქვა, მე უნდა დავეცე, თუ კი წინასწარ დაწერილი არის, რომ თქვა, მე რაღაც მომენტში უნდა ჩამოვხდილიყავი, მაშინ რაღა საჯერის ღირსი ხდები მე, ან რაღა ქების ღირსი ხდები, თუ კი მე რაღაცა კეთილის მოქმედი ვარ. მოკლედ წინა მამა ამ სწავლებას ასე ჩამოაყალიბებს. ესეთი ბედისწერაზე ფიქრისას, როდესაც ადამიანი ბედისწერაზე ფიქრობს, უფრო აღმატებულზე და უფრო წინ უნდა გავიხედოთ და მაშინ ღმერთს ბრალი უნდა დავდოთ, რომ ღმერთმა წინასწარ იცოდა, თქვა, ადამიანი რო დაეცემოდა და მაშინ რაღაცა შექმნა ღმერთმა ადამი, ხო? ან თქვა, უფალმა იცოდა იუდას განცემლობა და რატომ აირჩია, თქვა, მოციქულად. მაგრამ არ უნდა აგვერიოს არასდროს ერთმანეთში ეს არასწორი სწავლება, რაც არის ბედისწერა და აგრეთვე ის, რომ ღმერთი ყოვლის მცოდნე არის. ღმერთი ყველაფერს წინასწარ ხედავს. ჩვენში აი მოხდება, ან იყო, ეს არის, ესე იგი, ჩვენ დროში განსაზღვრული კატეგორია და ღმერთში მარადიულობა, ამიტომ ღმერთმა წინასწარ იცის ყველაფერი. მაგრამ როგორც ერთი წმინდა მამა ამბობს, ღვთის წინასწარ მჭრეტელობა ხედვითია და არაქმედით. ანუ ღმერთი არ განსაზღვრავს, ღმერთი ხედავს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს განსაზღვრული არის. როგორც ვთქვათ, ექიმმა შეიძლება რომ განსაზღვროს, რომ დაავადების დინამიკამ შეიძლება ადამიანი სასიკვდილო სარეცელზე მიიყვანოს და ის შეიძლება მართლა მოკვდეს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ექიმის წინასწარ მცოდნეობა მოაკვდინა ეს ადამიანი. ან თქვა, თუ ვარსკვლავ მრიცხველი, ან ასტრონომია უყურებს ცას და ხედავს, რომ ვარსკვლავები როგორ მოგზაურობენ და იცის, თქვა, რომ რა პერიოდში რომელი ვარსკვლავი რომელ ადგილას იქნება, ეს ნიშნავს, რომ ამ ადამიანმა იცის ვარსკვლავთა მოძრაობის დინამიკა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამ ეკი ასტრონომიის ყოვლის ამ ცოდნეობის გამო ხდება არის ვარსკვლავი იმ ადგილას. მოკლედ, როდესაც მამები საუბრობენ ღვთის წინასწარ ცოდნეობის შესახებ,
ესე ყოველთვის ხაზგასმული აქვს, რომ ერთმა იცოდა, მაგრამ სხვაგვარად ღვთის ყოველად მართლმსაჯულობას, ღვთის გულმოწყალებას არ შეეძლო, რომ სხვაგვარად ემოქმედა. იმიტომ რომ თუ კი ჩაუღმავდებით იმ საკითხს, რომ რატო შექმნა ღმერთმა სამყარო, ხო? და ხაზგასმით ამბობენ მამები, რომ ღმერთმა სამყარო სიყვარულისათვის შექმნა. რომ ღმერთს უნდა და რომ ყოფილიყო ამ ქვეყანაზე პირო ადამიანი მსგავსი მისა იმ უზენაესისა, რომელიც მას სიყვარულში ეძრახებოდა. და სიყვარულისათვის აუცილებელია კიდე თავისუფალინება, რომ მე თუ პირადი ნების გამოვლინება არ შემიძლია, თუ მე არ შემიძლია პირადად დავამტკიცო, რომ ნამდვილად ღმერთთან მინდა ყოფნა, მაშინ ჩემი მოქმედება, ესე იგი, იქნებოდა წინასწარ განსაზღვრული და ესე იგი მე მხოლოდ ვიქნებოდი როგორც ძაღლი, რომელსაც შეუძლია პატრონს მაგალითად უყეფოს, პატრონის დანახვაზე იხაროს. არა, მე ღმერთს სურს, რომ ჩემი სიყვარული იყოს არჩევით. აი ეს თავისუფალინება არ გამორიცხავს, რომ ადამიანი შეიძლება დაეცეს, ადამიანი შეიძლება გმირი გახდეს, მაგრამ სხვაგვარად საღვთო განგებულებას არ შეძლო ადამიანი შეექმნა. აქედან გამომდინარე, ადამიანშიც იყო ეს მომენტი, რომ თავისუფალი არჩევისა, რომ თავისუფლებისა, რომ მას შეძლო ღმერთისთვის ან ეღალატა ღმერთის ერთგული ყოფილიყო. მაგრამ როგორც იცით, მოხდა ის საწინააღმდეგო, რაც სამწუხაროდ თითოეულ ჩვენგანზე აისახეს დაცემა. ასევე უფალმა წინასწარ იცის მაგალითად, რომ ძველი აღთქმის საოცარი მაგალითი არის და პავლე მოციქულს მოყავს ეს თავის ერთ-ერთ ეპისტოლეში, ისავისა და იაკობის მაგალითი. ეს არის, გახსოვთ, რომ ეს არის მამათავრის ისააკის შვილები და წერია პავლე მოციქული ამბობს, რომ ღვთის სპირით თითქოს ღმერთისაურს პავლე მოციქულის სპირით, რომ ესავი მოვიზული, ხოლო იაკობი შევიყვარე. მაგრამ ეს რას ნიშნავს? რომ თუ ღმერთი წინასწარ განსაზღვრავს ადამიანის მდგომარეობას, რომ ვიღაცა კეთილი უნდა იყოს, ვიღაცა ბოროტი უნდა იყოს, მაშინ ღმერთი სამართლიანი არ ყოფილა, ხო? ლოგიკური ეს იქნება, იმიტომ რომ თუ ღმერთმა წინასწარ განსაზღვრა, რომ მე კეთილი ვიქნები, ან თქვა ვიღაცა ბოროტი იქნება, მაშინ მე რა უნდა მომთხოვოს ღმერთმა, რომ თქვა მე თუ არასწორს ჩავდივარ, ესე იგი ეს ჩემი ბრალი არ ყოფილა, რამეთ ღვთისაგან ჩადებული, თქვა არასწორი არასწორი შედეგი. პავლე მოციქულის ამ სიტყვებს საოცარ განმარტებას აძლევს მე-15 საუკუნეში მოღვაწე ილია მინიასტი, ესეთი საოცარი მქადაგებელი წმინდა მამა, და ესეთ სიტყვებს ამბობს, რომ ჩვენი ცხოვრება ღვთის წინასწარ მხედველობაში ან წინასწარ მცოდნეობაში როგორც სარკეში, ისე აისახება ჩვენი მდგომარეობა. ანუ თუ ადამიანი სარკეში ჩაიხედავს და ეს სარკე გამოხატავს როგორი არის ადამიანი, და სარკე არ არის დანაშაული, თქვა ადამიანი, თქვა მახინჯი არის, თუ ადამიანი თქვა ლამაზი. ანუ ეს სარკე ობიექტური რეალობას ასახავს ადამიანის მდგომარეობისას. ასევე ღვთის წინასწარ მხედველობაში, წინასწარ მცოდნეობაში აისახება ადამიანის შინაგანი მდგომარეობა, როგორი არის ადამიანი. ამიტომ ღმერთი გამომდინარე აქედან, თქვა რომ ადამიანი კეთილი არის, იყვარებს ასეთ ადამიანს, მითუ მათ შორის შეიძლება დედის მუცელში იყოს ეს ადამიანი. მაგრამ თუ ადამიანი ბოროტი არის და ეს ღვთის, აი როგორც სარკეში ღვთის წინასწარ მცოდნეობაში ადამიანის ბოროტი სახე აისახება, ესე იგი ადამიანი ღვთისაგან მოძულებული არის. ეს ჩვენებული განმარტებით, რომ ღმერთს ყველა უყვარს. მაგრამ ეხლა არსებობს ესეთი დამოკიდებულება წმინდა მამებისა, რომ ადამიანს შეიძლება, ადამიანს შეუძლია შეცვალოს თავის ეს მდგომარეობა. იმიტომ რომ ღმერთმა ებრაელთა ერი გამოირჩია. ანუ ღვთის წინასწარ განზრახულობაში ებრაელი ერი მოწონებული იყო, მაგრამ ებრაელმა ერმა დააშავა, ხო? მაგრამ და ისინი ღვთისაგან განვარდნენ მათი არასწორი მდგომარეობის გამო. მაგრამ შეიძლება ადამიანი უარგისი იყოს და შეცვალოს ეს მდგომარეობა. აი როგორც ვთქვათ, ბინზურმა ადამიანმა ვთქვათ, რომელიც სარკეში იყურება და ბინზურად ეს სარკეს ბინზურად წარმოაჩენს, მაგრამ თუ ადამიანი მოწესრიგი იქნება, უკვე სარკეში ლამაზად აისახება ამ ადამიანის მდგომარეობა, ასევე ადამიანმა შეიძლება შეცვალოს თავის მდგომარეობა და ღვთისაგან შეწყალებული იქნება. ამის კარგი მაგალითი არის მანასე, მეფე მანასე, ძველი აღთქმის
მეფე რომელმაც ძალიან შეცოდა ღვთის წინაშე და ღმერთმა წინასწარმეტყველი მიულინა და წინასწარმეტყველის პირი დაუწყა რომ ის ძალიან ცუდი ის უნდა გარდაცვლილიყო თავისი არასწორი ცხოვრების გამო და საოცარი არის რომ მანასე მეფე მანასე იწყებს გოდებას ღვთის წინაშე და საოცარია რომ ღვთის ეს ღვთის განსაზღვრულობა იმისთვის რომ ამ მანასე მოკვდარიყო შეიძლება იმით რომ მანასეს დიდი სიცოცხლით დიდი ხნის სიცოცხლით დაჯილდოვდება და მისი სინანული კიდე ჩვენთვის სამაგალითო გახდა. აგრეთვე კარგი მაგალითი არის რომ ეს ღვთისაგან გამოტანილი განაჩენი შეიძლება შეიცვალოს და წინასწარ განზრახულობა წინასწარ დაწერილობა არაფერ შუაში არ არის. ეს არის ნინეველთა მაგალითი, როდესაც ღმერთმა აუწყა რომ თუ ისინი არ შეინანებდნენ და ის დაიშჩებოდნენ. და მართლაც იონა წინასწარმეტყველის პირით მხილებული ნინეველები საოცარ სინანულს გამოხატავენ ღვთის წინაშე და ისინი ღვთისაგან შეწყალებული ხდებიან. ესე იგი მოკლედ წეღან თქვით რომ თუ ადამიანი ბედისწერას აღიარებს ადა ღმერთი უსამართლო ყოფილა, იმიტომ რომ ღმერთმა მოუწოდა სახარების პირით რომ ყველა ადამიანი ადამიანს შეუძლია გადარჩეს. მოვიდით ჩვენ და ყოველნი მაშროვანი და პირდნძიმენი და მე განგისვენო თქვენ. ესე ამბობს მაცხოვარი სახარებაში. საოცარი არის კიდე იოანე ღვთისმეტყველის ხილვა, რომელიც მან აპოკალიფში მოგცა, რომ ზეციური იერუსალიმს, ანუ ამ დიდებულ ქალაქს, რომელიც მეორედ მოსვლის შემდეგ დაწესდება მორწმუნეთა თავშესაფრად, ქონდა 4 ზღუდეო, 4 შესასვლელი. ანუ ეს 4 შესასვლელი ქვეყნიერების 4 მხარეს იყო განლაგებული, რომ ეს ნიშნად იმისა, რომ ყველა ადამიანს შეუძლია ზეციური იერუსალიმის კვიდრი გახდეს. გამომდინარე იქიდან თავისუფალ ნებას ვინ როგორ გამოიყენებს მოკლედ. ასე რომ ღმერთს ყველა ცხონება უნდა და უსამართლო იქნებოდა ღმერთი, რომ ვიღაცისთვის წინასწარ განესაზღვრა ეს ცხონება და ვიღაცისთვის წაერთმია ცხონების საშუალება. ხმერც ყოველასი უნდა ცხონება და ნება ჩვენზე არის ვინ როგორ გამოიყენებს. ანუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე და ეკლესიის წმინდანთა სწავლებების გათვალისწინებით სრულად გაბათილებულია გამონათქვამი რომ რაც გიწერია არ აღწდება და ფაქტია რომ ყველა ადამიანი საკუთარ ბედს თვითონ ქმნის. ანუ ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ რაღაცა. კი. აგ მახსოვს გამახსენდა დავით მეფსალმუნის საოცარი სიტყვები. რომელიც 118 რომელიც უწერია ე თავის ერთ-ერთ ფსალმში რომ ნაშრომი ნაყოფთა ის შენთა ის ჭამო შენ. ანუ რასაც იშრომებ, რასაც თესავს მიიღებ, ანუ იმას მიიღებ და საოცარია კიდე პავლე მოციქულს დაწერილი ესეთი სიტყვები რომ მან თესოსო რიდობითო რიდობითსა მოიმკოს, ანუ რომელიც აი ხელმოუჭირნეთ თესავს და რომაცო თესოსო გულუხვადო ის გულუხვად მიიღებს ამ ნაყოფს. ანუ არჩევანი ჩვენზეა ვინ როგორ თესავს და ვინ როგორ ნაყოფს თესავს. იმას მოიწვის ღმერთი ყოველას აცლის. ეს ამის კარგი მაგალითი არის კიდე, როდესაც იგავი ღვარზდისა და აგარაკისა, რომ ერთმა მეფემ, ერთმა დიდი ბატონმა თავის ნაკვეთში დასწესა კარგი მარცვალი, მაგრამ წერი მოვიდა და ამ მარცვალთან ერთად ღვარზლით შეური, ანუ ცუდი თვისებების მქონე ადამიანები შეური, ამო კეთილი თვისებების მქონე ადამიანთა შორის. ღმერთმა ადროვა ყოველას რა აღორძინებული იყო რომ ყოველას თავისი მაქსიმალურად თავისი თვისებები გამოევლინა ამ ცხოვრებაში. ესე არის. მახსენდება ერთი საოცარი ერთი ბრძენზე შემთხვეული ესეთი ამბავი. ბრძენთან მივიდა ერთი ადამიანი, რომელსაც უნდა გამოეცადა ეს ბრძენი. და ხელში ჩიტი ეკავა და ბრძენს ეკითხება, რომ ეს ჩიტი მკვდარია თუ ცოცხალი. და ბრძენი ფიქრობს, რომ მე თუ ვეტყვიო, რომ მკვდარი არისო, მანახე ცოცხალშიც მანახებს. მაგრამ თუ ვეტყვი, რომ ცოცხალია, შეუძლია თავის ხელშივე მოკლას ეს ჩიტი. და ესეც სიტყვებს ეუბნება, რომ ჩიტის სიცოცხლე შენზე არის დამოკიდებული, ანუ შენ როგორ რასაც გადაწყვეტ. და მე ერთ-ერთი ეს წმინდა მამა ილია მინიასტი ესეც საოცარ სიტყვას ამბობს, რომ თითოეული ჩვენგან ის სულის ცხონება ჩვენ ხელში არის, ვისაც როგორ სურს, ისე იქნება. ანუ ბედისწერა რაღაც მომენტში სულის ცხონება არ ცხონებასაც ეხება ამგვარი ბრძნობელი ადამიანების ხედვით, იმიტომ რომ
თუ წინასწარ განსაზღვრულია ჩემი ცხონება თუ არ ცხონება, მაშინ მე ყოველ ესე იგი უსარგებლო ნივთი ყოფილვარ ამ დიდი ღვთის სიდიადის წინაშე. მამოირეკლი, თქვა და გამართლებულია თუ არა შეხედულება, თქვა იყო ჩათრეული რომელიმე ცოდვაში, თქვა ბედის სიძულებით. Ну, ბუნებრივია გულისმო არიან ბედის წერის რწმენით შეიძლება ითქვა შეპყრობილი ადამიანები, რომელსაც ჯერავთ ბედის წერის. Ти ехо Иван Окропирс ситква махсендеба цеган рацо ахсено да ту бедисерас агиарес адамიანი машин კიდე ხომ ერთი არასამართლიანი ყოფილა რომ ცოდილ ადამიანს საჯელს ეუნება ხო საქმე მაშინმა გამოგაჩინოს შენ მოაწყვარი ხო გეუნება сахарებაში ანუ საქმე ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ჩვენ ცხოვრებაში და იაკობ მოციქულიც ამბობს თავის ერთ-ერთ ეპისტოლეში რომ სარწმუნოება საქმის გარეშე მკვდარი, ანუ თუ მე შინაგანად სარწმუნობა მაქვს და ვამბობ რომ ვარ ქრისტიანი, ჩემი ქრისტიანობა აუცილებლად ჩემ საქმემაც უნდა გამოაჩინოს. მაგრამ ეს საქმე ჩემზე არის დამოკიდებული. რა თქმა უნდა მე ღმერთს ვევედრები რომ ჩემი სიკეთეც ძალმოსილი იყოს და ეს დავითს მეფსალმუნე საოცარი სიტყვები გვახსოვს რომ უფალო ნებითა შენით ეს სიკეთესა ჩემსა ძალი. ანუ შეიძლება მე სიკეთე ვაკეთო, მაგრამ ეს სიკეთე სრულყოფილი არ იყოს. მაგრამ ცოდილ ადამიანს როდესაც ცოდვას ჩადის და ამბობს რომ ეს მე არაფერ შუაში არა ვარ, არამედ ჩემი ეს ბედისწერის შედეგი ან ჩემი გაუკუღმართებული ნების შედეგი არის და ამას არ ეწინააღმდეგება, ესეთი ადამიანი ტყუის, საკუთარ თავს ატყუებს. და ესე თუ ამ ქვეყნიურ ცხოვრებაში ადა სამართლიანად იჯებიან ბოროტმოქმედი ადამიანები, ხო? გარდა იმისა, თქვა, ვინც ფსიქიკურად შეშლილი არ არის. ანუ ადამიანი როდესაც რაღაცას აკეთებს, ის აცნობიერებს, რასაც აკეთებს, ხო? მით უმეტეს ღვთის მართსაჯულის საჯულების წინაშე ადამიანი თავის საქმით, საქმის მიხედვით ან გამართლდება, ან დაიშენებს. დიახ. ხომ არსებობს აი ესეთი შეხედულება, ვთქვათ, ყოველს გაგვიგია ალბათ, აი ვინმეზე იტყვიან ადამიანები, რომ რა უბედური ბედისა არის, ან აი მაგალითად სამწუხარო ფაქტია ბუნებრივია, ნასვამი ადამიანის სიტყვაზე ვამბობ, ახლა უცბად გამახსენდა, მართავს საჭეს, შემთხვევა ავტოავარია, გარდაიცვლება და შემდეგ იტყვიან, რომ აი ეს ეწერა და ეს დაემართა, რაც ეწერა, მოკლედ. აი ამ შემთხვევას როგორ ხსნიან? ეხლა ამ შეხედულებას ადამიანების. ესე იგი ადამიანი შეიძლება რაღაც ადამიანმა რაღაც არასწორი ნაბიჯი შედეგად როგორ ლოგიკურ დასასრულამდე მივიდეს. მის შედეგობრივი კავშირი არსებობს რეალურად. ლოგიკურ შედეგებს კანონზომიერებაც. იახ ლოგიკურ დასასრულამდე მივიდეს თქვა, ხო? ანუ ღმერთი გახსოვთ, მაგრამ შესაძაც ბოროტმა გამოსცა და უფალი ესეც ერთ-ერთი გამოცდა ის იყო რომ გადაიგდიო შენი თავი იერუსალიმის ტაძრიდან და то надхо натквами არის ანგელოზებსო ესე იგი ნაბრძანები აქვს შენი დაცვა და უფალი ესეთ სიტყვებს ეუნება რომ ხო ნათქვამი არის რომ არ განსადო უფალი შენ უფალი ღმერთი შენ ანუ ნებისმიერი ის სიტუაცია როდესაც თქვა ადამიანი არასწორ რაღაც არასწორში ჩადის და ამით ფიქრობს რომ ესე იგი ან ეს საქმე ან გამო ან არ გამო ესე რაღაც მომენტში ღმერთის გამოცდა. აი თქვა კიდე ერთი მომენტი გამოხსენდა თქვა ისე ბედისწერასთან დაკავშირებით თქვა ადამიანი რაღაც ავადმყოფობა დაემართა და ზის და ელოდება თქვა რომ ბედისწერა თუ ესე იგი ბედისწერისგან და ბედისწერას ნაბრძანები აქვს რო თქვა ეს ადამიანი და გადარჩეს, გადარჩება თუ არა და მაინც მოკვდება და ესეთ ადამიანს ექიმს არ მოუხმოს. ხო, ეს ლოგიკურად, ხო, ლოგიკურად ესეთი ადამიანი თვითკვლელი გამოდის. ხო. ანუ ეს მაინც ჩვენში არსებული კიდე არასწორი ეს არასწორი დამოკიდებულება არის და გაუცნობიერებლობა იმისა, თქვათ, რომ ესე იგი ღმერთს რა უნდა ადამიანისაგან და ჩვენ კიდე რა გვინდა საკუთარი თავისაგან. ღმერთს ყველა ადამიანის ცხოვრება უნდა, ღმერთს უნდა რომ ყველა ადამიანი კეთილად ცხოვრდნენ ამ ქვეყანაზე, მაგრამ ვიღაცა რომ ღმერთს გამოწის, აი ეშმაკს არ ძინავს და აი რაღაც ბოროტება შეანთქოს, თუნდაც აი ეს სიმთვრალის მაგალითი რომელიც მოვიყვანეთ. აი ეს აუცილებლად უნდა იყოს ჩვენ ცხოვრებაში, რომ ღმერთი არ განიცდებოდეს ჩვენ ცხოვრებაში. და ანუ სასურველია რომ ჩვენ თვითონ მართოთ ასე თქვა ჩვენი ბედი და არ გამოვცადოთ ღმერთი როგორც თავად ვცანეთ. კეთილი მამა, აი თქვა აი ამ შემთხვევაში რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, თუ შეიძლება პარალელის გავლება ან როგორ აიხსნება აი წინასწარმეტყველებ
ბიტი მოვლენების განჭოლეტა ვთქვა. აი ეს რა მოვლენა. Tu ki ჩვენ საუბრობთ რომ ბედი არ არსებობს და ანუ წინასწარ არ უნდა დავგეგმოთ არაფერი, რა მოვლენაა წინასწარ მეტყოლება? ესე იგი მოდი გავიგოთ კიდე ვინ არიან წინასწარ მეტყოლები, ხო? ეხ წინასწარ მეტყოლები არიან ადამიანები, რომლებიც მე არ ვიზახეთ რომ წინასწარ მეტყოლებს, რომლებიც თქვა თავიანთი აი ეს საუბრი თავიანთი აი ზოგჯერ ნაბუდვარით ცდილობენ რომ რაღაც ხალხის ხალხის გამოყენებით ფული აკეთონ. წინასწარმეტყველი არის ადამიანი, რომელიც ღვთისნების მაუწყებელი არის ამ ქვეყანაზე. გახსოვთ ხო, როდესაც ისაია წინასწარმეტყველი სანამ საწინასწარმეტყველოდ გამოვა, ღმერთი მას რაღაც გრაგნილს შეაჭმევს და ეუბნება რომ წადიდა უქადაგე ახლა ჩემ ერს. მოსე წინასწარმეტყველის მდგომარეობა მახსენდება, რომ მოსე ეუბნება რომ ოღონდ ყოველთვის ირიდებს მაქსიმალურად თავის თავიდან რომ წინასწარმეტყველი იყოს ერში და ეუბნება რომ უფალს რომ ენაბრო გვილი ვარ და არ შემიძლია მე ამ ხალხთან საუბარი. მაშინ უფალი ეუბნება რომ შენი ძმა არონ იქნება შენი ბაგი. ანუ წინასწარმეტყველი არის პიროვნება რომელიც ადამიანს ღვთისნებას განუცხადებს. ეხლა ჩვენ ყველა ვიცით რომ თქვა და ადამიანს რაღაც არასწორი ცხოვრების შედეგად რაღაც არასწორი შემთხვევა ხოლმე, ხო? აი და შეიძლება ეს ადამიანის არასწორი საქციელი ზოგჯერ დაფარული იყოს ზოგჯერ ადამიანისთვისაც. გახსოვთ როდესაც დავით წინასწარმეტყველმა შეცოდა ამ დიდმა ბუმბერაზმა მეფემ მოაკვლევინა თავისი ერთგული ჯარისკაცი ბრძოლაში რომ მისი ცოლი შეერთო. სანამ ნათან წინასწარმეტყველი არ მოვიდა და დავით წინასწარმეტყველს არ უთხრა რომ ანუ არამხილა არამხილა რომ შევხდი საგან დაიჯები რასაც რაც შენ მოიმოქმედე დავითი მანამდე სინანულში არ ყოფილა ძალიან უზრუნველად უზრუნველად იყო უზრუნველი ცხოვრების ცხოვრობდა და რა წამს კი წინასწარმეტყველმა ამხილა რომ აი შენ შენი არასწორი ცხოვრების გამო ე არასწორი საქციელის გამო საჯელს მოიმკი საოცარი სინანული აღმოხდება დავით წინასწარმეტყველს რომ მიწყალე მე ღმერთო რომ ვცოდე და შენ ხოლოსა შეგცოდე. ანუ წინასწარმეტყველი ერთ გამოდინარე იქიდან რომ ღმერთმა წინასწარ უწყის შება რომ ადამიანმა თქვა რა შეიძლება გააკეთოს, ხო? ამ ერთ წინას განუცხადებს ამ წინასწარ წინასწარ ესე იგი ნაცოდინარს ღვთისას. რაც ღმერთმა წინასწარ იცის, იმას განუცხადებს ერთს, მაგრამ ადამიანმა შეიძლება შეცვალოს ეს თავისი ცხოვრება, ან შეიძლება არ შეცვალოს. კინწეღან ვახსენე ნინეველთა მაგალითი, ხო? და ეს არის საოცარი მაგალითი ამ ყველაფრისა, რომ ღვთისაგან განვარდნილი უნდა ყოფილიყვნენ, იმიტომ რომ ძალიან შეცოდეს ღმერთს. მაგრამ რა წამს კი თქვა ღმერთმა იონას პირით მოუწოდა რომ შეენანებინა და სინანული გამოხდეს ღმერთმა თავისი ეს განჩინება იმისა რომ თქვა ეს ხალხი დასჯილი იყო შეცვალა თავისი გულმოწყალებით. და ალბათ თემა მნიშვნელოვანი რომელსაც უნდა შევეხოთ მოკლე დროში, მოკლედ ალბათ ყველა ადამიანს რაღაცა განსაკუთრებულად კაცობრიობასაც შეიძლება ითქვას არსებობის განმავლობაში სულ აინტერესებს რა იქნება წინასწარ ასე ვთქვათ, ხო? და სხვადასხვა ხერხს მიმართავენ ხოლმე ზოგიერთი ადამიანები ამის გარკვევისთვის. ერთ-ერთი ასეთი საშუალება არსებობს, ჩვენ მოვისმინეთ როგორი ეკლესიის სწავლება ამასთან დაკავშირებით. ახლა მეორე კუთხით შევხედოთ ამას. ნუ ადამიანები არსებობს სხვადასხვა საშუალებები. ერთ-ერთი არის ყველასთვის ცნობილი, ალბათ რაც მე ახლა მახსენდება, მკითხაობა და რაღაცა სხვადასხვა საშუალებებით თითქოს ბედის წინასწარ განჭრედა და სერიოზულად არიან ამით ადამიანები დაავადებულებით. გამახსენა ეს კითხვა დაბადა თქვენმა ფრაზ ამ რო ზოგიერთი ფულსაც კი აკეთებს ამით. აი ეს რამდენად საშიშია და რამდენად მნიშვნელოვანია გამოსწორების კუთხე თქვათ რომ შეეშვან ამას ადამიანები. საშიშია იქიდან გამომდინარე რომ ეწინააღმდეგება ღვთის განგებას თითოეულ ჩვენგანზე, იმიტომ რომ ღმერთმა ესეთი სიტყვები მიწრა სახარებაში რომ ნუზრუნავ ხვალისათვისო და იმიტომ რომ ხვალი მიზრუნოსო თავისი დღისთვისო და კმარს დღისამის სიბოროტეთვისო. ანუ ღმერთმა მე რეალურად ხელშესახება დღევანდელი დღე მომცა. მინდა გავიგო თქვა როგორია, როგორი იქნება ჩემი ხვალინდელი დღე? როგორი დღევანდელი შეკმედებაზე? როგორიც არის დღევანდელი ჩემი ქმედება, როგორი როგორადაც მე მუშაკო დღევანდელ დღეს, ისეთი იქნება ჩემი ხვალინდელი დღეც. საშიშურობა ძალიან დიდია, იმიტომ რომ
იოანე ოქროპირი საოცრად დიდი მქადაგებელი მამა საოცარ სიტყვებს ამბობს რომ ეშმაკმა გამომდინარე იქიდან რომ თქვა მას მან კაცთან ბრძოლის საქმეში უამრავი გამოცდილება დიდი გამოცდილება დააგროვა წინასწარ შეიძლება ეცოდინოს თქვა ადამიანის ამა თუ იმის აქციას რა ლოგიკური და შედეგი მოჰყვება ამიტომ შეიძლება ვიღაცა ესე იგი მაგის ან თქვა მკითხავის პირით ადამიანს ეს განუცხადოს ეს ყოველად ეს ხაზგასმული არის რომ აი ესეთი ადამიანები რომლებიც აი მკითხავენ რომლებიც ვითომ ადამიანს წინასწარ მომობას განუცხადებენ არიან ბოროტსულებთან კავშირში იმიტომ რომ ეს ერთი მომენტი არის რომ ვინ არის ნამდვილი წინასწარმეტყველი და ვინც რო წინასწარმეტყველი ხო ეს კითხვა აუცილებლად უნდა დაისვას ნამდვილი წინასწარმეტყველი ადამიანის შინაგან განუსწორებაზე ფიქრობს და სინანულს გამოხატავს რომ ოდესაც ერი თქვა ან თქვა ერთი ესა თუ ის ადამიანი არასწორად ცხოვრობს და რა თქვა ის რომ თქვა მე შენ შედამოხდი და მე შენით საშუალებით ფული ვაგეთო რომ ეხა თქვა თუ მე რაღაც გარკვეულ თანხას გადამიხდი მე შემიძლია შენი თქვა ბედი შეუცვალო რაღაც ლოცებს წაიკითხავ ან რაღაც ეს არასწორი არის და სრო წინასწარმეტყველი კიდე ესე იგი ადამიანს მარტო აშინებს, მაგრამ ესე იგი ეუბნება თქვა რომ შენ ეს ცუდი შეგემთხვევა, მაგრამ ლოგიკურად რეალურად გზას ვერავინ ვერ უჩვენებს, თქვა რომ აი რა გზით უნდა ხო გამოსავალი რაში არის. მე ერთს ვიტყვი რომ ეშმაკმა წინასწარ შეება რაღაცა განჭრიდოს, რაღაცა ესე იგი არ თავ ლოგიკურად როგორი დასასრული იქნება ამათო იმ ადამიანის ცხოვრებას და აქედან გამომდინარე შეიძლება ვიღაცა მაგის პირით მიაწოდოს ესეთ ადამიანს და ეს შეიძლება ასრულდეს. იდა სრულდება ხოლმე ხშირად ამბობენ. ეს იმას არნიშნავს რომ ესე იგი ეს წინასწარმეტყველება ჭეშმარიტი არის ან ეს კითხავი არის ჭეშმარიტი და ზოგიერთს მე ტაშს უკრავენ ხოლმე ესეთ ადამიანებს სამწუხაროდ. მე ერთი ვიცი რომ ღმერთმა დღევანდელი დღე ჩამოპარა და ღმერთმა მითხრა რომ დღევანდელი დღისთვის ვიზრუნო და ჩემთვის აი აუცილებელი მოვალეობა აუცილებელი პირობა ჩემი ქრისტიანობის ეს არის რომ მე დღევანდელ დღეს დავამოწო ქრისტეს სიყვარული ხვალ რა იქნება არ ვიცი რა იქნება ეს ღვთის ხელში არის და ბოლო კითხვა ლოგიკური იქნება ალბათ რამდენად მნიშვნელოვანია თქვათ აი ადამიანისთვის რწმენა მომავლისა ასე თქვათ და იმედი მომავლის. არა ეს მომავლის რწმენა და იმედი არ ესე იგი არ ეწინააღმდეგება იმას რომ მე დღევანდელი დღით მცხოვრები ადამიანი ვარ. მომავლის რწმენა ნიშნავს იმის რომ რაც არ უნდა მე თქვათ ცოდვილი ვიყო რაც არ უნდა თქვათ უკეთორი ვიყო თქვა იმედი რომ ღმერთი გულმოწყალია და თქვა თუ ჩემს მე სინანულს მივარ თუ ღმერთს ამას გამომასწორები ამას შემიდოს ეს ყველა ადამიანისთვის ცხოვრების განსაზღვრელი არის თუ ეს არ იქნება მაშინ არც სურვილი არ იქნება რომ ვიღვაწო მე რომ ღვთისადიდებლად ერთი ვადიდო ჩემ ცხოვრებაში ღმერთი ვადიდო ჩვენ ცხოვრებაში და ჩვენი ეთერი საშუალებითაც მოკლედ უმეტესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ჩვენ შევეცადეთ გაგვებათლებინა წარმოდგენა ბედისწერის შესახებ კერძოდ კი გამონათქვამი ალბათ რაც გიწერია არაც ხდება ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლა თბილისის დიდი ღმის წმინდა 100000 მოწამის სახელობის ტაძრის ფილოსოფიური ირაკლი დუმბაძე შვიდგზის ხლოცვის შემდეგ ჩვენი გაცემა